როცა არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების პოლიტიკური მონაწილეობის პრობლემურ ბუნებაზე საუბრობთ, კარგად გვესმის, რომ თანამედროვე პოლიტიკური ელიტების დღის წესრიგები საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის ყოფას და საჭიროებებსაც არასახავს. უშინაარსო დაპირისპირებები, პოლიტიკური შოუები, უჩინარი ბიზნეს ინტერესები ხშირად ვნებს მოსახლეობაში პოლიტიკური მონაწილეობის იდეას და ზრდის ნიჰილიზმის, ფრუსტრაციის და გარიყულობის განცდას საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობაში. შესაბამისად, როცა არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების პოლიტიკური მონაწილეობის საკითხს პრობლემურად ვაყენებთ, ჩვენი მიზანი მოსახლეობისგან გაუცხოებულ პოლიტიკურ ელიტაში, საქართველოს პარლამენტში, მთავრობაში ფორმალური ეთნიკური მრავალფეროვნების მიღწევა კი არ არის, არამედ პოლიტიკური სისტემის არსებითი ტრანსფორმაცია, სადაც პოლიტიკოსების სასაუბრო თემებს განსაზღვრავს მოსახლეობის საჭიროებები, გამოწვევები, წუხილები, მათი ყოფა, განურჩევლად მათი ეთნიკური კუთვნილებისა. ეთნიკური უმცირესობების პოლიტიკური მონაწილეობა არ არის თვითმიზანი, არამედ ეს არის მექანიზმი, რომელიც დაგვეხმარებოდა საქართველოში სოლიდარული, სამართლიანი და თანასწორი საზოგადოების მშენებლობის პროცესში. არწარმოთქმული და მწარე სიმართლე არის შემდეგი. საქართველოში არადომინანტური ეთნიკური ჯგუფები დანახულნი არიან, როგორც მეორეხარისხოვანი მოქალაქეები, რომლებიც ნაკლებად ცივილიზებულად, ნაკლებად კულტურულად, ნაკლებად განათლებულად არიან მონიშნული. სინამდვილეში კი სახელმწიფო საკმარის რესურსებს არდებს ეთნიკური უმცირესობებისთვის ქართული ენის შესწავლისთვის. ეთნიკური უმცირესობები დასახლებულ სოფლების აბსოლუტურ უმრავლესობაში სკოლები ავარიულ მდგომარეობაშია. ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ქართული ენის მცოდნე ახალგაზრდებისთვის პრობლემურია მასწავლებლად მუშაობის დაწყება ამ სკოლებში. ამასთანავე ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ სოფლების აბსოლუტურ უმრავლესობაში არ არსებობს საბავშვო ბაღები. საქართველოში სახელმწიფო თანამდებობის პირები და პოლიტიკოსები ხშირად არადომინანტურ ეთნიკურ ჯგუფებს მეზობელი ქვეყნების გადმოსახედიდან ხედავენ. ამისთვის საკმარისია გავიხსენოთ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის და ერთ-ერთი პარლამენტის წევრის განცხადებები დმანისთან დაკავშირებით. დეკლარებული სამოქალაქო თანასწორობის პოლიტიკის მიუხედავად, ეთნიკური უმცირესობების 70%-ზე მეტი კვლევების მიხედვით აცხადებს, რომ პოლიტიკური პარტიები ეთნიკური უმცირესობების საკითხებზე ან მათთან არ მუშაობენ. ეს ყველაფერი მოსახლეობის უმრავლესობაში ზრდის არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების უცხოდ, სხვად და პრობლემად დანახვის პრაქტიკებს. საგანგაშოა საჯარო სამსახურში ეთნიკური უმცირესობების დასაქმების სტატისტიკაც. ცენტრალურ დონეზე, უწყებებში, სამინისტროებში, სააგენტოებში ეთნიკური უმცირესობები თითქმის არ გვხვდება. ხოლო ადგილობრივ დონეზე ეთნიკური უმცირესობების მაჩვენებელი კრიტიკულად დაბალია. მოსახლეობა ხშირად საუბრობს საჯარო მოხელეებსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის არსებულ ხიჩატეხილობაზე. კვლევების მიხედვით, ეთნიკური უმცირესობების 70%-ზე მეტს არასდროს არ მიუმართავთ კოლექტიური თუ ინდივიდუალური პრობლემის მოსაგვარებლად ადგილობრივი თვითმმართველობისთვის. სამწუხაროდ, დღეს პოლიტიკურ ელიტაში ეთნიკური უმცირესობების უფლებების დაცვის, მათი ინტეგრაციის და მათი საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართვის შესახებ დისკუსიები საჯარო სივრცეებიდან მთლიანად განდევნილია. არ არსებობს საკონსულტაციო მექანიზმები არც მთავრობასთან, არც პარლამენტთან, რათა ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელმა, ახალგაზრდებმა, თემის ლიდერებმა და აქტივისტებმა საკუთარი გამოწვევები და პრობლემები დააყენონ დღის წესრიგებში. პირიქით, ხშირია შემთხვევები, როცა გადაწყვეტილების მიმღებ პირები უგულებელ ყოფენ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ახალგაზრდების მიერ დაყენებულ სამართლიან და მნიშვნელოვან საკითხებს. ეთნიკური უმცირესობების საჯარო ცხოვრებაში პოლიტიკური მონაწილეობის გაზრდისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია საკონსულტაციო მექანიზმების შექმნა ადგილობრივ, რეგიონულ და ცენტრალურ დონეზე, სადაც ადგილობრივი აქტივისტები, თემის ლიდერები და არასამთავრობო ორგანიზაციები შეძლებდნენ ეთნიკური უმცირესობებისთვის აქტუალური საკითხების დღის წესრიგში შემოტანას და პოლიტიკოსებთან მათ განხილვას. საჭიროა სახელმწიფომ დაიწყოს ფიქრი არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების საჯარო სამსახურებში დასაქმების საკითხზე, როგორც ადგილობრივ თვითმმართველობაში, ასევე ცენტრალურ ხელისუფლებაში, და მიზნით აწარმოოს სტატისტიკა. აუცილებელია სახელმწიფო ორგანოებმა და პოლიტიკოსებმა შეწყვიტონ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების უცხოდ და საფრთხე დანახვის პრაქტიკები. მიიღოს სპეციალური ზომები, რათა გაიზარდოს
არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების საჯარო ცხოვრებაში მონაწილეობა. შესაძლოა ამის ერთ-ერთი გზა იყოს დროებითი მექანიზმის, ეგრეთ წოდებული კვოტების შემოღება. ამ ყველაფერთან ერთად სახელმწიფო მნიშვნელოვანი რესურსები უნდა გამოყოს არადომინანტური ეთნიკური ჯგუფებისთვის სახელმწიფო ენის შესწავლის საკითხზე, რომლის პარალელურად ეთნიკური ჯგუფები შეძლებენ მიიღონ განათლება მშობლიურ ენაზეც.